ძალიან კარგი სიმღერა მოვისმინეთ თეატრალური კვარტეტის შესრულებით. დიდი მადლობა ბიჭებს და ძალიან საინტერესო თემით ვაგრძელებთ გადაცემას. როგორც დავანონსეთ, ია ჭადრაკის საერთაშორისო დიდო სტატები არიან ჩვენი სტუდიაში. რა თქმა უნდა, ირაკლი, ეს ფერო სახელმწიფომ გამოაცხადა პრიორიტეტად, ძალიან გვიხარია და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ უფრო ვრცლად ჩვენ სტუმრებთან ერთად. საქართველოს ჭადრაკის ფედერაციის პრეზიდენტი ბატონი გია გიორგაძე, მოგესალმებით. თბილისის საერთაშორისო საჭადრაკო აკადემიის სასწავლო პროგრამის ხელმძღვანელი ვალერიან გაფრინდაშვილი, მოგესალმებით. თბილისის საერთაშორისო საჭადრაკო აკადემიის მწვრთნელი დავით ზარქვა. დიდი მადლობა ყველას გადაცემაში მონაწილეობისთვის და საკმაოდ დასაწყისში უნდა ვთქვათ, რომ საკმაოდ დიდი მხარდაჭერაა სახელმწიფოსგან, ბატონ გია. კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მიესალმები თქვენს ტელემაყურებელს. უთმინდა უსურო სასიამოვნო და წარმატებული დღე. რა თქმა უნდა, ძალიან სასიხარულოა, რომ ჭადრაკს როგორც იქნა სახელმწიფოს მხრიდან სახელმწიფო პროგრამის კუთხით აქვს მხარდაჭერა. ჩვენ დაახლოებით 5 წელი აქვს გამზადებული პროგრამა გვაქვს. ყოველ წელიწად ვცდილობთ რომ მიგვეღწია ამისათვის და მთლიანად საჭადრაკო ოჯახი ძალიან კმაყოფილია რომ საქართველოს თავმა მიიღო ეს გადაწყვეტილება და საქართველოს საჭადრაკო სამყაროს ექნება 4-წლიანი განვითარების და ხელშეწყობის პროგრამა. პროგრამა მოიცავს 2015-2018 წლებს და პროგრამის გვირგვინი რა ძალიან ბევრი ღონისძიებები არის დაგეგმილი ამ 4 წელიწადის განმავლობაში. ოლიმპიადა იქნება გვირგვინი, ხო? გვირგვინი იქნება. 2018 წლის, ესე იგი 2018 წელს ჩატარდება საქართველოში ოლიმპიადა, ეს არის უმნიშვნელოვანესი მოვლენა. რა თქმა უნდა, არა მარტო საჭადრაკო სამყაროს, არამედ მთელი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. და სწორედ ამ ბიუჯეტი, რომელიც დამტკიცდა და არაერთი განხილვის საგნად იქცა სხვადასხვა არხებზე საინფორმაციო გამოშვებებში, მე მინდა ვთქვა, რომ ანუ ფედერაციის ბიუჯეტი არ გაზრდილა, ეს თანხა მოხმარდება მთლიანად ორგანიზებას. მოდი ვისაუბროთ აი ამ დეტალებზე, იმიტომ რომ კი ბატონო, მე 20 წუთით მინდა თქვა თვითონ ოლიმპიადის მნიშვნელობაზე. საჩატარდება. ძალიან დიდი ისტორია აქვს ოლიმპიადას. 1927 წელს ჩატარდა პირველი საჭადრაკო ოლიმპიადა და მის მასპინძელი იყო ლონდონი. აი ამ წლების შემდეგ ყველა ევროპის დედაქალაქში არის ჩატარებული და არ მარტო ევროპის, მთელი მსოფლიოს მეგაპოლისებში არის ჩატარებული ოლიმპიადა და ნებისმიერი სახელმწიფოსათვის. ეს ინგლისი იქნება, საფრანგეთი თუ ნებისმიერისთვის პრესტიჟი არის, რომ მან მიიღოს ოლიმპიადა როგორც მასპინძელმა. აი მაგალითად ბოლო წლების ოლიმპიადას თუ გადავავლებთ თვალს, სადაც ჩვენ შეხვდით მონაწილეობას, ეს იყო გერმანია, დრეზდენი, ყველაზე მეტად დასამახსოვრებელი ჩვენთვის, რადგანაც 2008 წელს უბრალოდ ჩვენ მაკალბატონებმა 14 წლიანი შეშენების შემდეგ ისე მოიპოვეთ ოლიმპიადის ოქროს მედლები და გავახარეთ ჩვენი ადგილი. მას შემდეგ იყო სტამბული, მას შემდეგ იყო რუსეთი და მას შემდეგ იყო აი ახლა ბოლო ოლიმპიადა გამართა ნორვეგიაში, 2016 წლის ოლიმპიადა გამართება ბაქოში აზერბაიჯანში და ძალიან გვიხარია რომ 2018 წლის ოლიმპიადა საქართველოს და ჩვენი მარგალიტი ბათუმი მასპინძლებს. აი ძირითადი აქცენტი ამ პროგრამაშიც გაკეთებული არის, აი ასეთი მასშტაბური ღონისძიების ორგანიზებაზე და მასპინძლობაზე. 180 ქვეყანა მიიღეს მონაწილეობას. დაახლოებით 5000 სტუმარი ჩამოა ბათუმში. და ჩვენ არჩიეთ სპეციალურად ის პერიოდი, როდესაც საგურორტო სეზონი დამთავრებული არის, ანუ სექტემბრის მეორე ნახევარი და ბათუმი იმის მაგრად რომ თქვა დაიძინოს და მოემზადოს ამთვისათვის პირიქით, ახალი სიცოცხლე დაიწყება ბათუმში ამდენი ტურისტი და ამდენი სტუმარი როდესაც ჩამოვა. რატომ გვჯდება ამდენი თანხები ეს ოლიმპიადა, იცით? ფიდე, ანუ მსოფლიო საჭადრაკო ფედერაცია იცის რა ამ ღონისძიების მნიშვნელობა, ის ყველა ორგანიზატორს უყურებს თავის პირობებს და ეუბნება. თქვენ თუ გინდათ ესეთი მასშტაბური ოლიმპიადა და ღონისძიება მიიღოს, შესაძლოა დიდი ოლიმპიადის შემდეგ მე საჭადრაკო ოლიმპიადა ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ღონისძიება არის. და ეს არის ქვეყნის იმიჯი, ქვეყნის პრესტიჟი, ტურიზმის განვითარება და რა ვიცი, სავიზიტო ბარათია ნებისმიერ ქვეყნისაც. ფიდე ეუბნება, თუ თქვენ გინდათ ესეთი ღონისძიება მიიღოთ და ჩაატაროთ, კეთილინებებით და რაღაც პირობები შეასრულეთ. რა პირობები შეასრულეთ? უნდა მიიღოთ თითოეული ქვეყნიდან 14 მონაწილე. ესენი არიან გუნდის წევრები პლუს კაპიტანი, ეს არის დელეგაციის ხელმძღვანელი და ეს არის ფიდეს დელეგატი. ადგილს ოლიმპიადის დროს იმართება ფიდეს ყრილობები და კონგრესები. შესაძლოა 2018 წელი იმითაც არის გამორჩეული, რომ არჩევნების წელიწადი არის ფიდეში და ევროპის საჭადრაკო ყველა კონტინენტებზე, ანუ ყველა დელეგატი იქნება ჩამოსული აქ და ძალიან მნიშვნელოვანი არის. ამის გარდა, შესაძლოა ოლიმპიადის
უფლების მოპოვება გინდა ვალდებულება დევს ფიდეს წესებში რომ შენ უნდა აიყვანო სოფლიო თასის გათამაშებაც 2017 წელს ჩვენ ეს ვალდებულება გვაქვს რომ სოფლიო თასს უნდა მოსვინძლოთ ამჯერად ჩვენ თბილისში აირჩიეთ და თბილისში ჩამოვა პლანეტის 128 უძლიერესი მოჭადრაკე და ეს სოფლიო ჩემპიონის მატჩი შემდეგ ყველაზე პრესტიჟული და ყველაზე მნიშვნელოვანი ღონისძიება არის ასე რომ ეს არის კომპლექსი მთლიანად და აი ამ ბიუჯეტის ამ ციფრების რომელიც ყოველას ესე ვთქვა ზოგს მოეწონა ზოგი აღშფოთ და ლომის წილი ანუ 32 მილიონი ხარჯება ამ ღონისძიებებს და ფედერაციის ბიუჯეტი როგორც აღნიშნეს ფედერაციის ბიუჯეტი იგივე რჩება ფაქტურად ძალიან ცირედი პროგრესი არის რაც ბუნებრივიც არის თუ გინდა შენ ასეთი ღონისძიებაზე პრეტენზია განაცხადო რაღაც ვალდებულებები უნდა შეასრულო ჩვენ მაგალითად აი სულ რამოდენიმე დღეში 14 თებერვალს თბილისში იწყება მამაკაცთა შორის სოფლიო გრან-პრის გათამაშება, რაც სოფლიოს 2 წლის განმავლობაში 4 ტურნირი მართება სულ ასეთ თემ სოფლიოში და ერთ-ერთია თბილისში. ძალიან დიდი ღონისძიება არის. წელს მაისში გვაქვს ჩვენს ევროპის ქალთა ინდივიდუალური ჩემპიონატი, მომავალ წელს გვაქვს სოფლიოს კადეტთა ჩემპიონატი და აგრეთვე გვაქვს ქალთა გრან-პრის გათამაშება. 2017-ში თქვი უკვე სოფლიო თასი, 2018-ში გვაქვს ევროპის ინდივიდუალური როგორც ვაჟებში, ზეკალებში და ოლიმპიადა. ანუ ეს მთელი ციკლი არის ღონისძიებებისა, რომლის გვირგვინი უნდა იყოს მართლაც ოლიმპიადა და ნუ ამისათვის ახლა მარტო იმის უფლება რომ მოიპოვო, უნდა დახარჯო რაღაც სახსრები. მაგრამ ეს არის სახელმწიფოს პოზიცია, სახელმწიფოს პოლიტიკა, იმიტომ რომ არავინ არ გვეძალებოდა ხო ჩვენ ეს ღონისძიება მიგვეყოთ. მით უმეტეს ძალიან სერიოზული კონკურენტი ყავდა, სამხრეთ აფრიკული ქალაქი არის დურბანი. რომელიც ცნობილია თავისი საკურორტო ინფრასტრუქტურით, თავისი, რა ვიცი, სოფლიო ჩემპიონატ ფეხბურთში ერთ-ერთი მასპინძელი ქალაქი იყო და უბრალოდ შედარებით ვთქვა, ამ ქალაქის ბიუჯეტი, მარტო დურბანის ბიუჯეტი არის 3 მილიარდი დოლარი. ნუ წარმოიდგინეთ, რამ ხელა რესურს დახარჯავდნენ ისინი, რომ ეს ამ კონკურსში გამარჯვოთ, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ როგორ ხდება ამ კონკურსში გამარჯვება, აი ფიდეს დელეგატები ყრილობაზე, თვითონ დელეგატს აქვს თვითონ ხმა. იქ პრეზენტაციები ხდება, უნდა წარადგინო შენი ქვეყანა. ჩვენ ძალიან ადრე დავიწყეთ მუშაობა, რომ ბათუმისთვის პიარი გავუკეთებია. როდესაც ტრომსოში, ნორვეგიაში ოლიმპიადის ზონაში სპეციალური ადგილიც ვიქირავით, სადაც ბათუმის კუთხე მოეწყო, მიღებები იმართებოდა ამ კუთხეში, ქალბატონი ნონა გაფრინდაშვილი იყო ჩვენი ელჩი და მასპინძელი ამ კუთხეში. და სადაშორის ნორვეგიის პირველმა არხმა პირდაპირ ჩართვაც კი გააკეთა. იმდენად მოეწონათ ჩვენი კუთხე და ჩვენი აქტივობა. ჩვენ ქონდა სპეციალური მიღება შემდეგ ყველა დელეგატისათვის. ყველასთვის ვცდილობდით გაგვერკვია ჩვენი წინანდების უპირატესობა და დელეგატებმა კენჭის დროს გადაწყვიტეს რომ მიეწემდნენ ხმას ბათუმს. და აქ რა თქმა უნდა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმ საჭადრაკო ტრადიციებს, იმ დიდ გამოცდილებას, რომელიც საქართველოში არსებობს ამ ღონისძიების ორგანიზების კუთხით. და ამ შემთხვევაში ფულს აჯობა ტრადიციებმა და ფულს აჯობა ქართულმა საჭადრაკო გენიამ, რომელიც არიან ნონა გაფრინდაშვილი და მაია ჩიბურდანიძე. ახლა ჩვენი სტუმრებიც მინდა რომ ჩავთო, მიუხედავად იმისა რომ ეს არის სპორტის სახეობა, ყველა დიდოსტატი მაინც ამბობს რომ ეს არის ცხოვრების ფილოსოფია. რამდენ ჩაერთვებიან ამ ყველაფერში ახალგაზრდები, ახალგაზრდა თაობა და როგორ იქნება მათი ხელშეწყობა? მისამებით პირველ რიგში მე შევეცდები რომ ვცლად ამოთროულად მოკლედ ასე რომ ვისაუბრო ბავშვთა ჭადრაკზე რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია იმისათვის რომ ისეული და კარგი თაობა აღიზარდოს მით უმეტეს ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა და ასე რომ ვთქვათ ძალიან დიდი საჭადრაკო ტრადიციები გვაქვს მე მაინც შევეხები იმ პერიოდს, რადგან აი საერთოდ ბავშვების ჭადრაკი დაკავშირებული არის ავტომატურად ცნელთა კვალიფიკაციაზეც. რამდენად ძლიერი არის სამწვნელო სკოლა, იმდენად ძლიერი თაობა მოდის შესაბამისად ქვეყანაში. ეს ყველაფერი დაიწყო 90-იან წლებში, როდესაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცით ქვეყანა არც თუ ისე მდგომარეობაში იყო და მაგ დროს მოხდა ძალიან დიდი წყვეტა, ანუ შესაბამისად ეს საჭადრაკო სკოლები თანდათან უკან წავიდა, ზოგი საერთოდ დაიხურა და აი რაღაცნაირად მოიშალა ეს მექანიზმი, რისი შედეგი ჩვენ უკვე მოგვიანებით 2000-იან წლებში ვიგემეთ, ასე რომ ვთქვათ, მე მახსენდება მაგალითად 90-იანი წლების დასაწყისი, როდესაც ჯერ კიდევ ინერციით ის ქართული საჭადრაკო სკოლა, ასე რომ ვთქვათ, კიდევ მუშაობდა და იუნიორი მოჭადრაკეები ევროპისა და მსოფლიო ჩემპიონატებიდან საკმაოდ დახუნწულები მოდიოდნენ მედლებით. შემდეგ უკვე 90-იანი წლების ბოლოს მოხდა შემცირება ამ მედლებისა.
აქედან გამომდინარე შეიძლება ითქვას, რომ რაღაც გარკვეულწილად განგაში ზარებიც კი დაირეკა და როგორც ხელმძღვანელობა ასევე, რა ვიცი, ყველა ვინ ჭადრაკით იყო დაინტერესებული, ყველა ცდილობდა, რომ ეს პრობლემა აღმოქვრილიყო და განსაკუთრებულად ბოლო წლებში იგრძნობა ეს წინსვლები, აი მაგალითად თუ სადღაც 5-6 წლის წინ ევროპისანან მსოფლიო ჩემპიონატებიდან თითოეულ ორულა მედალი მოგონდა, აი ბოლო წლების განმავლობაში ეცოდა ეს მიზანმიმართული მუშაობის შედეგად, მაგალითად ბოლო ევროპის ჩემპიონატიდან უკვე 4 მედალი წამოვიღეთ, ეს წინ გადადმული ნაბიჯია, თუმცა ხა მე კიდე ხაზს გაუსმევდა, ვიტყვი რომ ამ ყველაფერს ეხლა ეყრება საფუძველი ესე თავიდან მიდის ესე მეორე სიცოცხლის თაბელა. უფრო დიდი ნაბიჯებით ასე რომ ვთქვა, ვცდილობ წინ წასვლას, ამას ძალიან დიდ ხელს უწყობს, ანუ ეხლა დაიწყო ეს ხელშეწყობა, ეს არის თბილისის საერთაშორისო აკადემია, რომელიც საშუალებას აძლევს წარმატებულ ბავშვებს უფასოდ გაიარონ გაკვეთილები კვალიფიცირებულ მწვრთნელებთან და არა მარტო წარმატებულ ბავშვებს, არამედ ვისარგებლებ შემთხვევით და ვიტყვი, რომ 25 იანვარს საჭადრაკო აკადემიაში გამოცხადდა მიღება აბსოლუტურად ყველა ბავშვისთვის, რომელიც არის 5-დან 7 წლამდე და დაინტერესებულია ჭადრაკით. Да, э, вткват академия гатвлили არის არა მარტო თქვათ წარმატებულ ბავშვებზე, არამედ იმ ბავშვებზეც კი, ვინც პირველ ნაბიჯებს დგამს ჭადრაკში და ისეთ ყველანაირად ვცდილობთ, რომ აი ბავშვი, რომელიც უკვე ჭადრაკში შედის, იმან სწორი ნაბიჯები დაიწყოს და და თითოეულ მის ეტაპზე იყოს ისეთი შესაბამისი მომზადება, რომ ის უზრუნველყოფა შეუძლია კვალიფიცირებულ მწვრთნელებს. ანუ აკადემიაში რეალურად ჩვენ შეგვიძლია ბავშვი, აი სულ დამწყები ბავშვი, აღვზარდოთ უკვე დიდო სტატის დონემდე, უზრუნველყოთ ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, უფასოდ. გეტყვით, რომ აკადემიაში სადღაც 100 ბავშვამდე არის უკვე, ასე რომ ვთქვათ, კონტინგენტი შეკრებილი, 100 ბავშვი. კიდევ რამდენის მიღებას შეძლებს აკადემია? ანუ რა შეიძლება, თვითონ მაშინ აკადემიის მუშაობასაც უნდა შევეხო, ესე იგი აკადემიის მუშაობის სისტემა საერთოდ. ჩვენ ყოველ 6 თვეში გვექნება ახალი ნაკადის მიღება. და ეს მოხდება რისხარჯზე. რა ასაკიდან ასაკუთრებით? 5-7 წლის ბავშვებზე არის საუბარი, ანუ დამწყებებზე. მე მივყვები თანდათან დამწყებებზე ვისაუბრებ და უკვე წარმატებულ ბავშვებსაც რა მომზადება აქვს და რა თქვა ისინი აქვთ გადასალახი, ასე რომ თქვა, მაგასაც გეტყვით. ესე იგი დამწყები ბავშვი, როდესაც მოდის აკადემიაში, აკადემიაში არის საფეხურების და დონეების მიხედვით ჯგუფები. შესაბამისად ბავშვი, რომელიც 6 თვის განმავლობაში თავისი ცოდნიდან გამომდინარე ჩააბარებს 6 თვის შემდეგ ტესტირებას, კარგ დონეზე და მიიღებს შესაბამის ქულებს, გადავა შემდეგ დონეზე. ანუ ესე აიმაღლებს, ანუ გამომთავის უფდება აკადემიები, ასე ვთქვათ, და შესაბამისად მომდება ახალი ნაკადის მიღება, ის ბავშვი, რომელიც ვერ აიფისებს მიღებულ მოწოდებულ მასალას, ნუ იმას რა თქმა უნდა დავიმშვიდობებით, იმიტომ რომ აკადემიის მუშაობა მაინც გათვლილი არის და ორიენტირებული შედეგზე. ჩვენ ყველა რესურსი გვაქვს იმისთვის, რომ გქონდეს საფუძვლიანი იმედი ყვანილი დღისა და შედეგისა, და აქედან გამომდინარე აკადემიის ორიენტაციაც ეს არის შედეგზე, ასე ვთქვათ, გაკეთებული. უკაცრავად დაგრჩება და დავითის მინდა აუცილებლად ჩავრთო, ანუ მწვრთნელია და სწორედ ამასთან დაკავშირებით მუშაობის პროცესში. მე შემიძლია მხოლოდ დავამატო ის, რომ ანუ უშუალოდ საწვრთნელ პროცესს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, აკადემიაში დაკომპლექტებულია მაღალი კვალიფიციური მწვრთნელებით და ასე ვთქვათ, კოორდინირებული მუშაობით ამ მწვრთნელების, რომელსაც თემატურად განაწილებული გვაქვს ამ ბავშვებთან ინდივიდუალურად, ვის როგორ რანაირად რა თემებზე შეიძლება მუშაობა, რა თქმა უნდა, ხელს უწყობს და შეუწყობს ასე ვთქვათ მათ დაოსტატებას. ასევე აღსანიშნავია ეს ფაქტიც, რომ ჩვენი ლეგენდარული მოჭადრაკეები აქტიურად არიან ჩართული ამ ბავშვებთან და არა მარტო ბავშვებთან, არამედ ჩვენთვისაც გვიზიარებენ და ძალიან დიდი სკოლაა მათთან ურთიერთობა, გამოცდილება, ლექციები ბავშვებისთვის და ასევე აკადემიას ყავდა და აპირებს მოწვეული საერთაშორისო დონის მწვრთნელობის ლექციების ჩატარებას, რომლებიც არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ უკვე უშუალოდ მწვრთნელობისთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სკოლა იქნება და ყველანაირი პირობა გვაქვს, ასე ვთქვათ, შექმნილი მწვრთნელებსაც და რა თქმა უნდა ბავშვებსაც. ანუ მწვრთნელებს აქვს პირობა შექმნილი, რომ უშუალოდ კონცენტრირებული იყვნენ მხოლოდ ამ საქმეზე და ასე ვთქვათ, დადონის შედეგი და ის ტრადიციები, რაც ქართულ ჭადრაკში იყო, ასე ვთქვათ, გაგრძელდეს. თავი თავად ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ია როდესაც ბავშვი პირად შეხვდება თუნდაც ქალთო ნონას და მისგან გაიზიარებს გამოცდილებას, ხო? აი ეს არის ალბათ ყველაფერი ბავშვი ძალიან დიდი სტიმული, რომ აი
თვითონაც შეუძლია რომ თანაც კონებრივი შესაძლებლობის განვითარებას ამდენად უწყობს ხელს ახლა თქვენ უკეთესად იცით და ამაზე ალბათ საუბარიც უკვე ზედმეტია ამიტომ ყველამ იცით როგორი სპორტის სახეობა და რამდენად ავითარებს ბავშვის გონებას. წარმატებებზე შემდეგ უკვე ნაბიჯებზე ძალიან ბევრი შეგვიძლია რა თქმა უნდა ვისაუბროთ სამწუხაროდ ჩვენი არ გვაქვს ამხელა დრო, მაგრამ გელოდებით აუცილებლად შემდეგ გადაცემებში, იმიტომ რომ ჭადრაკი მართლაც ჩვენ ქვეყნის ერთ-ერთ პრიორიტეტია, იმიტომ რომ სპორტია რომელსაც ძალიან დიდი ხმა აქვს მსოფლიოში და მინდა რომ ეს ხმა გაიგოს ბევრმა ადამიანმა, რომ ჩვენ ღირსეულად შეგვიძლია ოლიმპიადის მასპინძლობას და ასევე ძალიან ღირსეული მოჭადრაკები იზრდებიან ჩვენს ქვეყანაში. საქართველოს ფაქტურად ყველა დონის ღონისძიება ჩადარებული არ ყოფილა ოლიმპიადა არა ეს და იყო აქვე ამის შანსიც, ასე რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ და გავაკეთეთ, რომ ეს იყოს ყველა ერთ-ერთი გამორჩეული საჭადრაკო ზეიმი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გამშთავებით, კეთილი სურვილებით, ჩვენი შუა დღე ამით არ დასრულებულა, ჩვენ ისევ ვაგრძელებთ, რამდენიმე წუთში შემოგვერდება კიდევ ერთი ძალიან საინტერესო სტუმარი და როგორც ვთქვი, ირაკლი, ერთგვარი რაღაც მასტერკლასის ჩატარების საშუალებაც ექნება და გვაჩვენებს თუ როგორ მზადდება ხელნაკეთი თოჯინები.